აი რა მოხდება მაშინ, როდესაც თქვენ დაანებებთ მოწევას თავს. დანებებიდან პირველივე 24 საათში განთავისუფლდება თქვენი სისხლის მიმოქცევის სისტემა ნიკოტინისგან და ნახშირბადის მონოქსიდისგან, რაც არის იგივე მხუთავი აირი. რაც გაამარტივებს ჩვენი ორგანიზმის სასიცოცხლო ორგანოების ოქსიგენაციის პროცესს, ანუ მათი ჟანგბადით მომარაგების პროცესს. მოწევა ასევე აზიანებს ნერვულ დაბოლოებებს, რომლებიც უკავშირდებიან ჩვენი გემოსა და ყნოსვის რეცეპტორებს. ამ შემთხვევაში ხედავთ თქვენ გემოს რეცეპტორს, რომელსაც უკავშირდება ეს ნერვული დაბოლოება და დაახლოებით 1 კვირის შემდეგ, რაც თქვენ შეწყვეტ მოწევას, თქვენი ყნოსვისა და გემოს ფუნქცია გაცილებით უფრო გაუმჯობესდება, ვიდრე მანამდე იყო. ეხლა, როდესაც თქვენ აქტიური მწეველი ხართ, შეიძლება ვერ ამჩნევდეთ, რამდენად შეზღუდულია თქვენი გემოვნებისა და ყნოსვის ფუნქცია, თუმცა დამერწმუნეთ, არამწეველებს გაცილებით უკეთესად აქვთ გამოხატული ეს ორივე ფუნქცია, ვიდრე თქვენ. რაც შეეხება სასუნთქ სისტემას და ფილტვს, როგორც კი შეწყვეტ მოწევას, მაშინვე შეწყდება ზიანის მიყენება ჩვენს სასუნთქ სისტემაზე და რესპირაციულ ეპითელზე. დაზიანებული ქსოვილის ჯანსაღით ჩანაცვლება გარკვეულ ფარგლებში შესაძლებელია, თუმცა ეს დამოკიდებულია რა ინტენსივობით ეწეოდა ადამიანი და რამდენი ხნის განმავლობაში.